ოცნებას, რომ ძალიან უჭირს, ამას ორი რამ აჩვენებს. 19 აპრილის შეთანხმებიდან გასვლა და მოშე კლუკჰაფტის საარჩევნო კამპანიაში ჩართვა. ვინც არ იცის, ეს ის ნეგატიური კამპანიის დიდოსტატი მოშია ისრაელიდან, რომელმაც საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში სალომე ზურაბიშვილი და რაცდავარია ივანიშვილი სამარცხვინო წაგებას გადაარჩინა. როგორ ზურაბიშვილის პლაკატები მომღიმარი ივანიშვილი ჩანაცვლდა, ქალაქის სისხლიანი ბანერებით გაივსო, ტელევიზორებში კი პატიმრებზე ლამის თავიდან იწალადეს. დღესაც დაახლოებით აქ ვართ იმ განსხვავებით, რომ გაღიმებული ივანიშვილი აღარ გვიმზერს ბანერებიდან, იმ განსხვავებით, რომ ოცნებამ ფაქტობრივად ყველა რესურსი ამოწურა, შეუძლებელია რაიმე სიკეთე მოიტანოს ძალამ, რომლის ფესვებით დღეს მხოლოდ პოლიტიკური სანაგვიდან იკვებება. ხეს, რომელიც უკვე ნახევრად გამხმარია, ფესვები კი ჭაობში უდგას, გადარჩენის შანსი აღარ აქვს. ის სიცოცხლეს მხოლოდ დროებით იხანგრძლივებს. თუმცა ამით ქვეყანას განახლებისა და განვითარების პერსპექტივას უკლავს. არადა ივანიშვილის მმართველობის პერიოდში იყო ეტაპები, როდესაც ვიღაცისთვის იმედიც იყო და განახლების პერსპექტივაც. მამუკა ბახტაძე. გახსოვთ ალბათ ასეთი პრემიერი, მიუხედავად ნულოვანი პოლიტიკური წონისა, იმით მაინც იქცევდა ყურადღებას, რომ საერთაშორისო ასპარეზზე აქტიურობდა და უტოპიურ, თუმცა 21 საუკუნისთვის შესაფერ იდეებს აღქვევდა. აი, მის წინამორბედ კვირიკაშვილს პოლიტიკური წონა შედარებით ჰქონდა და რაღაც ტიპის სტაბილურობასაც განასახიერებდა. სოლიდური, დასავლეთში მიღებული ფიგურა იყო, რითაც იმიტაციას მაინც ქმნიდა, რომ საქართველო ევროატლანტიკური განვითარების ვექტორზე იდგა. ან თუნდაც გახარია, რომელმაც ბიზნეს ომბუდსმენობიდან პრემიერობამდე საკმაოდ რთული გზა განვლო. მას კარგად ესმოდა ბიზნესის ენა, შეეძლო მტკივნეული გადაწყვეტილებების მიღება და საკუთარ თავზე პასუხისმგებლობის აღებაც. რის გამოც ის ვიღაცეებისთვის შესაძლოა მბჟუტავ, თუმცა მაინც იმედსა და პერსპექტივას განასახიერებდა. ამის შესახებ, ამის შემდეგ დავბრუნდით წარსულში. ივანიშვილმა დაიწყო და ასრულებს ღარიბაშვილით, რომელიც გადაჭარბების გარეშე შეიძლება ითქვას, რომ ქართული ოცნების ყველაზე ბნელი და რეგრესული სახეა. ბუნებრივ მდგომარეობაში, როგორც ჩვენ მთვარის მხოლოდ ნათელ მხარეს ვხედავთ, ასეც ცდილობდა ივანიშვილი წინა პრემიერების საშუალებით ოცნების მხოლოდ დადებითი მხარე ეჩვენებინა. თუმცა დღეს უკვე დადგა მომენტი, როდესაც მას სხვა გზა აღარ დარჩა და პოლიტიკური რესურსიც ბოლომდე ამოწურა. ოცნება იძულებულია თვით გარდაჩენისთვის მისი რეალური სახე და ბნელი მხარე ბოლომდე აჩვენოს. ეს კი ღარიბაშვილია და კალაძის შედარებით ადამიანური სახე და მილანური მოდის ბოლო მიღწევები დაფარული სხეული სურათს ვეღარ ცვლის. დღეს სრული რეგრესი გვაქვს ყველა სფეროში და ყველა მიმართულებით. უფრო ღარიბები, საერთაშორისო რეპუტაცია შელახულები და დაუცველები ვართ. მარტო 8500 ადამიანის სიცოცხლე კოვიდს გავატანეთ. ჯანდაცვის სექტორი კი ჩამოქცევაზეა. ამ დროს სუსი პარტნიორი ქვეყნების ელჩებს უსმენს. პირველად თანამედროვე საქართველოს ისტორიაში ევროკავშირში ჩვენს ელჩს განმარტებისთვის იბარებენ და ტუქსავენ. ოფიციალური ბრიუსელი კი, რომელიც ჩვენივე კონსტიტუციით საქართველოს სტრატეგიული პარტნიორია, გარკვევით გვეუბნება, რომ ნაწყენებიც არიან გაბრაზებულებიც და შეურაცხყოფილებიც. ევროკავშირსა და დასავლეთს რომ შორდებით, გასაგებია, მაგრამ რუსეთსაც რომ ვერ ვუახლოვდებით? მოსკოვთან სარფიანად და კომფორტულად ჩაბარების თავიც კი აღარ გვაქვს. ნარიშკინი შიომუჯირს უფრო ეკონტაქტება, ვიდრე ღარიბაშვილს. ხო და თუ ვინმე მიხვდა იმას, რომ ოცნებას აღარც პერსპექტივა აქვს და აღარც იმედს ასხივებს, პირველ რიგში ეს სწორედ მოშია, რომლის ბანერებიდანაც აღარც ივანიშვილი გვიღიმის, აღარც დაპირებებს ვისმენთ და აღარც გაკეთებული საქმეების შესახებ გვიყვებიან. სამაგიეროდ აცრის კამპანიის პლაკატები სისხლიანმა ბანერებმა ჩაანაცვლა. ხელისუფლების კონტროლირებადი ტელევიზიებიდან კი გვესმის მოთქმა გოდება: ღმერთო დაიფარე საქართველო აპოკალიფსისგან, მიშასგან, მისი ამსონებისა და მოღალატე გახარიასგან. ამოცანა ნათელია: ამოტუმბონ სიძულვილი და სიბინძურე მოსახლეობის ტვინების დალექილი შრეებიდან და დროებით მაინც იხსნან უპერსპექტივო ოცნება გარდაუვალი პოლიტიკური სიკვდილისგან, რაც მოშეც დამეთანხმება ალბათ უკიდურესად რთულია. მოშე ძალიან ჭკვიანი კაცია, თუმცა სამჭკუაშვილს არ იყოს, ქრისტე ღმერთი არა, სასწაული მოახდინოს.